დღეს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 9 კანდიდატს მხარი დაუჭირა. გიორგი გოგიაშვილი, გოჩა აბუსერიძე, ლევან თევზაძე, ქეთევან მესხიშვილი, გიორგი შავლიშვილი, რევაზ ნადარაია, ბიძინას ტურუა, ეკა ზარნაძე, ლაშა კოჩიაშვილი. ეს იმ მოსამართლეების სიაა, რომლებიც მოსამართლეთა შერჩევის პროცედურაში იღებდნენ მონაწილეობას. საბჭოს გადაწყვეტილებით 9 კანდიდატი პარლამენტს წარედგინება. მართლმსაჯულების სისტემაში ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მასშტაბური ცვლილებები სწორედ დღეს განხორციელდა. აღსანიშნავია ეს ფაქტიც, რომ დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭო მოსამართლეების 100-ზე მეტ ვაკანსიასთან დაკავშირებით იმსჯელებს. აღსანიშნავია, რომ პროტესტის ნიშნად კენჭისყაში მონაწილეობა საბჭოს არამოსამართლე წევრმა ნაზი ჯანეზაშვილმა არ მიიღო. ყველა მიცის, რომ მიშელის დოკუმენტის საფუძველზე უზენაესი სასამართლოს კანდიდატურების შერჩევის პროცესი უნდა შეჩერებულიყო. საბჭომ ეს არ შეაჩერა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საქართველოს პარლამენტის წევრებს ეყოფათ გამბედაობა, შესაძლებლობა და ამოქმედებენ ყველა იმ მექანიზმებს იმისათვის, რომ შეჩერდეს პარლამენტის დონეზე მაინც ეს პროცესი, იმიტომ რომ ამ ფორმით, აი თუ რა გადაწყვეტილებაც იქნება დღეს მიღებული, საბოლოოდ კარგავთ იმედს, რომ სასამართლო სისტემაში შემოვიდნენ ღირსეული კვალიფიციური კადრები. შეგახსენებთ, რომ დღეს უზენაესი სასამართლოს მოსამართლის კანდიდატურაზე 9 მოსამართლე წარადგინეს. იუსტიციის უმაღლესი საბჭო დღესვე 88 კანდიდატის ქვედა ინსტანციაში დანიშნვასა და 8 პირის ქვედა ინსტანციაში გადაყვანაზე იმსჯელებს.